12 წლის გოგონა სხეულზე 40-მდე დაზიანება მიაყენეს, შემდეგ კი გაგუდეს. Სამხარაულის ექსპერტიზის ბიურო პირველად დასკვნას აქვეყნებს, სადაც გოგონას გარდაცვალების მიზეზად ასფიქსია დასახელებული, რაც აჩენს ეჭვს, რომ 12 წლის ანა იანუშაიტიდე გაგუდულია. გარდაცვლის მთელ სხეულზე სისხლნაჟღენთები და ნაჭდევები აღენიშნება, რომელიც სიცოცხლის დროინდელია და გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრეა მიყენებული. Მოკლული 12 წლის გოგონას დედა სამხარაულის ექსპერტიზის პირველადი დასკვნა დღეს გადაეცა. Დედა ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ ექსპერტიზის პასუხმა მისი ეჭვები, რომ ანა მოკლეს, დაადასტურა. Დასკვნა დღეს მივიღე, 29 დაზიანება აქვს, რომელიც მეტყოლებს იმაზე, რომ ბავშვი არის თავდაპირველად მოკლული. ჩემთვის კითხვის ნიშნები არც თავში არ ყოფილა. Მე ვიცოდი, რომ ჩემი შვილი მოკლული იყო. ამ დასკვნამ კიდევ დაადასტურა, რომ ჩემი შვილი მოკლულია. Აღწერილობაში ასევე მითითებულია, რომ ბლაგვი მკვრივი საგნი და კომპლექსური ექსპერტიზა ამ კითხვებზე შემდგომში პასუხს გასცემს. Დიდი ღომში მომხდარი შემზარავი დანაშაულის ახალი დეტალები ამ დროისთვის ჩატარებული ხუთი ექსპერტიზით ხდება ცნობილი. Ოჯახის წევრები თავიდანვე ამბობდნენ, რომ 12 წლის გოგონას სხეულზე, ხელებსა და ფეხებზე ნაკაწრები ჰქონდა. შეუიარაღებელი თვალითაც შესამჩნევი იყო დაზიანებები ზურგზე და დალურჯებები სხეულის სხვადასხვა მიდამოში. ექსპერტიზის დასკვნის მიხედვით დაზიანებები ბლაგვის საგნით არის მიყენებული. Თუ რა იყო ეს საგანი, ამ კითხვას პასუხი მომდევნო ექსპერტიზებმა უნდა გასცეს. Ექსპერტიზის დასკვნაში ასახული არის მრავალობითი დაზიანებები 40-მდე სხვადასხვა დაზიანება, სხვადასხვა სიმძიმის და სხვადასხვა ზომის, რაც დეტალურად არის აღწერილი. სიკვდილის მიზეზად, მიუხედავად იმისა, რომ დაფიქსირებული არის მექანიკური ასფიქსია, ამ ექსპერტიზის დასკვნით შესაძლებელია, ვივარაუდოთ, რომ მას წინ უძღოდა არასრულწლოვნის გარკვეულ გარემოებებში დაზიანებების მიღება და ეს გარემოებები გამოძიების მიერ უნდა დადგინეს, რა გარემოებებში მოხდა 40-მდე დაზიანების მიყენება არასრულწლოვნის სხეულზე. სამხარეული სახელობის ექსპერტიზის ბიურო ამ ეტაპზე ამჟამად მიუთითებს მხოლოდ ბლაგვი საგნის ზემოქმედებაზე. Შემზარავი ფაქტიდან მალევე გაიჟღერა გამოძიების ვერსიამ, რომ გოგონას საკვები გადასცა და გაიგუდა. ამ ვერსიის ნამდვილობას ეჭქვეშ თავიდანვე არაერთი ფაქტობრივი გარემოება აყენებდა. მოკლულის დედა კი გამოძიების ვერსიას, რომ ბავშვი უბედურ შემთხვევას ემსხვერპლა, კატეგორიულად გამორიცხავდა. „საან გული მტკივა, რომ ეგეთი რაღაცა გავიგე ახლა. ბავშვსაც ვერ უშვებთ მარტო უკვე ამ ამბების გამო, რომ საან გვეშინია. ყველა განიცდის და ყველა ძალიან თავიცი ნერვიულობს. კი, არის უბანში დაძაბულობა. უცნაურია, რომ გამოძიების მიმდინარეობის პერიოდში შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მეთვალყურეობის ქვეშ სრულად გაანადგურეს შემთხვევის ადგილი, მოჭრეს და ამოთხარეს ხეები, მათ შორის ის ხე, რომლის მიმდებარედაც მოკლულის ცხედარი იპოვეს. არადა არაერთი ექსპერტიზა ჯერ კიდევ ჩასატარებელია და სიმართლის დასადგენად შემთხვევის ადგილის ხელუხლებლობა მნიშვნელოვანი იყო. უცნაურია ისიც, რომ ახლო წარსულში სხვა გახმაურებულ საქმეებშიც ნებით თუ უნებლიეთ ნადგურდებოდა შემთხვევის ადგილი. დათუნას სარალიძის მკვლელობიდან რამდენიმე დღეში შემთხვევის ადგილი ფარდული დაინგრა. შაქარაშვილის საქმეში მკვლელობიდან რამდენიმე დღეში ადგილი, სადაც ერთ-ერთი მოწმე იმალებოდა, გადაიწვა. ანა იანუშაიტიდე 16 მარტს ღამით დიდ დიღომში გაუჩინარდა. მანამდე 12 წლის გოგონა მისი სახლის მიმდებარედ სეირნობდა. შემთხვევამდე ის არაერთმა მეზობელმა ნახა. მთელი ღამის ძებნის შემდეგ 17 მარტს დაახლოებით 2 საათზე გოგონა დაღუპული იპოვეს. მოკლულის ოჯახი და ადვოკატები სიმართლის დასადგენად და დამნაშავის გამოსავლენად ახლა კომპლექსური ექსპერტიზის ჩატარებას და საქმეში საერთაშორისო და დამოუკიდებელი ექსპერტების ჩართვას მოითხოვენ.